ხუთი. აი რა ხუთი ძალი შეკი და მხოლოდ ხუთი. Ოდი შენ წაიღე ესე ხუთი. ნებისმიერ დაჩებდება. გაშალე წინ დაიწყე, ნახო. ხო? უნდა მოძებნოთ და გამომიწიეთ წინ ისეთი სიტყვა, რომელშიც თურებია. ან თთი იწყება, ან თურებია. აი თქვენს დახატებს თუ დააკვირდება. აბა რომელში რომელს შეხდა ესეთი სიტყვა? ხოჩა. ფოთოლი, კარგია. აბა შეხო შეხდა უთო, ხოჩა. მეტი არა. მე რომელი თუ არ ურევია, მაშინ არ გამოსწიო. იქნებიერიოს, აბა კარგად დაგი. მე ვიცი რომელი. შეიძლება თზე არ იწყებოდეს, მაგრამ თელერიოს. რა თაში ერია? ორი. არა, ორი. არის საჩი ურევია, კარგია. აბა კიდევ შენ და ხორ არის სადმე? ორი. ცხვარი. აბა თროერიოს. აბა მე ჩამოგითვი. ზე. დათვი. სპილო. ცხვარი, სოკო. რომელი მე სიტყვაში თთურებია? ეს ხო თვირწმინავია. თვირწმინავია? არა, მგონი ფანქარია. აი ისა. ფანქარი აქვს. ხო, მაგრამ ორი ფანქარი დევს ეს. ანუ ფანქარია და ფერფლს აკეთებ და ფანქარი. აა, მე დავა გამოჭიათ. ქუში საათი დასრულდა და ნახოთ ჩვენ რამდენი სიტყვა დაგვიგროვდა. აა, რო სიტყვა არის? ფოთოლი. აბა, ეს რა სიტყვა? დათვი. კარგი, ეს? უთო. უთო? ეს? ორთქლი. ორთქლი. აბა, ეხლა მე ვიტყვი სიტყვას. და თქვენ და გამოიცნოთ რომელია. ეს სიტყვა, მოდი ჯერ დავთვალოთ, რამდენასობგერიანია ყველა სიტყვა თქვენთვის. დაითვალეთ გულში ჩუმად. აბა დათვი, რამდენასობგერიანია? რამდენია? ხუთი. კარგია. ფოთოლი? ექვსი. ექვსი, კარგი. აბა ეხლა გაჭირდება გამოიცნობა და ნახოთ. უთო ხო გაწიეთ გვერდზე? უთო სამი. აბა ეს სიტყვა არის 500 გერიანი და თ ურევია მესამედ. რომელი სიტყვაა? ორთქლი. ო, თ ხოჩა, ორთქლია კი, მაგრამ თ ურევია მესამე. ოღონ ორთქლი რო 6-იანი იყო? და დაგახსენდა? დათვი. დათვი ხო ვილა, კარგი. უთო და დათვი გვერდზე. მოდი ჩავყოთ ხელი კამათში, საკუთაში და მოდი ამოიღე რამდენი წამოყვება ესე ხელი. ხოთ რა მოყვება და რა. ვაი! აუსუ! აბა შეიძლება. იგი. შეიძლება დავთვალოთ. კი, აბა უცილებლად. ძალიან ბევრი არის ხო სიტყვებსაც რომ დავუტოვოთ. ნახე და დავალება გავ. ერთად გადააწყვეთ ისეთი სიტყვები თქვენს ნახატებში. შენ, შენ და შენ, შენ და სადაც თ ასაფერაზე იწყება რომელიმე ნახატი. თქვენ ერთად აი, დაი. მაგრამ ესეთი მოკლე. დაი. თუ თიყუში ხოჩა კარგი. ნახოთ რომელს ფერის ხოჩა. აა. ესე. ესე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომელიც თუ ასოფ გერაზე იწება. აი, იწება. ხო, იწება. ეს ქათამი კარგია, თუ ურევია, მაგრამ ამ შემთხვევაში ესე იყოს, ხო? თზე რომ იწება. ფოთი. მაჩვენ ეს რა არის? ფოთოლი. ფოთოლი. თზე ისწავა, მაგრამ თუ თურევია, ჭირდება. მოდი, ხარეს თზე და. ეს გვინდა. ეს ჟირაფია თუ რა? მე გამიქავდა აგეს. ეს ჟირაფია თუ რა? აბა ეხლა მითხარი. აბა მოდი რამდენი დაგიგროვ და დაგვითხრა. აი, ეს ჩვენი. აი, ჯერ შემოგვიჩი. ხოთი, ერთი წუთი ჯერ ამის შეიძლება იყოს, ხო, აქედან დავიწყოთ. რა სიტყვები დააგროვ? მე გვითხარი როგორ გაარიცხო. აბა გითხარი და განათლე ორ გროვაში. აბა დაიწყე. რა სიტყვები დაგიგროვ და ჯერ მითხარი. ხუთი სიტყვა. მე დაგიგროვდა. მე ხათამი. ეს არის ესო. ერთი. ბოთლი. კარგი. 10 და 12. აა, მე მკითხა რა ორ გროვაში განათლეთქო. რომელ გროვას გასწევდი ცალკე? აბა რა რითი გვარა მე სიტყვები ერთმანეთს? 13 გვარა. არა ხო, და ამ სიტყვაში თუ იწყება რომელიმე თასუთი? კი, ეს გავწერა. და აბა ისინი რითი განსხვავდება ამ სიტყვიდან? თზე იწყება? ხო, ასოთი იწყება. აი, მაგრამ ასობგერა თ ურევია თუ არა? ურევია. შეიძლება სიტყვები გადმოაწყენ.
განაწილე ორ ჯგუფად. აბა მითხარი, რომელი გროვა და შიმონა მოათავსე ის პირველი სიტყვა თითირო ხატია. ყველგან ერთი მარცხენა. აა, ძოდნია მარცხენა და მარცხენა. ეხლა მითხარი, რამდენი სიტყვა გაქვთ მარჯვენა მხარეს? 4. რომელი და რომელი? თითი თავი თორინა და მაგ სიტყვებს შორის რომელი სიტყვა ყველაზე გრძელი? თორინა.